ახერხებს თუ არა სალომე ზურაბიშვილი მის ირგვლივ ოპოზიციის გაერთიანებას და ალტერნატიული პოლიტიკური ცენტრის შექმნას. აღნიშნული ისევ შეფასებების თემა პოლიტიკურ სპექტრში. მამუკა ხაზარაძის ამ ინიციატივამ ოპოზიციაში აზრთა სხვადასხვაობა გამოიწვია. ვინ რა პირობით დათანხმდება ინიციატივას ან მოხერხდება თუ არა იდეის გარშემო ოპოზიციის გაერთიანება ჯერ ისევ გაურკვეველია. ოპოზიციის ნაწილი შეთავაზებას იწონებს, ნაწილი კი სკეპტიკურად არის განწყობილი. გაერთიანების შესაძლებლობებში ეჭვი ეპარებათ მართლ გუნდში. ნაციონალური მოძრაობის პოზიცია მათ შორის არჩევნებამდეც ისევე როგორც დღესაც იყო და არის ერთიანობისკენ მოწოდება. ჯერ კიდევ პრეზიდენტი სააკაშვილი საუბრობდა ერთიან სიაზე. ახლა განსხვავებების ძიების დრო ნამდვილად არ არის, რადგან მიგვაჩნია, რომ ეს არის მართლაც წყალგამყოფი, გადამწყვეტი მომენტი ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ქვეყნის გადარჩენისთვის, თუმცა ჩვენ ხედავთ, რომ სამწუხაროდ ერთეული პოლიტიკოსები თუ სხვადასხვა პოლიტიკური პარტიები განსხვავებულად უყურებენ ამ მოცემულობას და ბუნებრივია ვერავინ ვერავის დააძალებს პოზიციების ფორმირებას. ის რომ ქართული ოცნებისებას ზურგს უმაგრებენ რუსული სპეცსამსახურები, თავისთავად მოითხოვს ჩვენს ფლანგზეც მეტ კოორდინაციას იმისთვის, რომ ეს პროტესტი წარმატებით დასრულდეს და ხელახალი არჩევნები ჩაინიშნოს ამ კრიზისის განსატვირთად. ჩვენ შემოთავაზება აი ამაში მდგომარეობს და ეს არის შემოთავაზება არა პოლიტიკური პარტიების მიმართ, არამედ ქართული საზოგადოების მიმართ ზოგადად. რა თქმა უნდა მივესალმებით იმასაც, რომ ქალბატონ სალომესთან ერთად მოხდეს გარკვეული კოორდინაცია კიდევ უფრო მჭიდროდ მათ შორის ვიდრე აქამდე ყოფილა ამ საკითხებში. სხვა მხრივ ჩვენი დამოუკიდებელი ასე ვთქვათ იდეოლოგიური განსხვავებები გვაქვს, ჩვენი საკუთარი ამორჩეველი გვაქვს, ჩვენი საკუთარი გზა გვაქვს და ეს ბუნებრივი პროცესიც არის და შესაბამისად ვაპირებთ დამოუკიდებლად გავაგრძელოთ ჩვენი პოლიტიკური საქმიანობა, მაგრამ კოორდინაცია ოპოზიციურ პარტიებთან განსაკუთრებით ფუნდამენტურ საკითხებში, რაც არის საქართველოს ევროპული მომავალი და ქვეყნის დაბრუნება დემოკრატიული განვითარების რელსებზე ბუნებრივია ამ საკითხებში ჩვენ აქამდეც ერთიანი ვიყავით და მომავალშიც ერთიანი ვიქნებით. ჩვენ ვიხილეთ უკვე კოლექტიურ ნაცმოძრაობა LGBT ქორგის ქვეშ, რომელიც ხელში ეჭირა ზურაბიშვილს და რაც დააჭერინა ხელში კოლექტიურ ნაცმოძრაობას არჩევნების შემდეგ კი ვნახეთ. და ეხლა მე პირადად ვარ ძალიან მომხრე, რომ კი ბატონო ეს მზეთუნახავი სააკაშვილი თუ მზის შემხედვარე ზურაბიშვილი ერთად დადგებიან. ილ სიტყვაობა სალომე ზურაბიშვილის მიმართ რაც მოვისმინეთ კონკრეტული ლიდერებისაგან ნაცმოძრაობის და ახალი ნაცმოძრაობის თუ ძველი ნაცმოძრაობის ვეღარ გავიმეორებ. ყველაზე რბილი აქედან იყო სააკაშვილის შეფასება, რომ ეს არის წუნკალი დედაკაცი. ესეთი რამე თქვა ადამიანმა და თქვენ წარმოიდგინეთ, ეხლა ზემოდან აქვთ ინსტრუქცია მიღებული, რომ სალომე ზურაბიშვილი აღიარონ ლიდერად. გალანძღეს და დღეს კიდევ აი ესეთი თავისი ქოლგით, ფუფალას ქოლგით არის გამოჭენებული პოლიტიკურ ასპარეზზე. აი ეს რა დღირს საერთოდ